საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერასთან დაკავშირებით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში პრესკონფერენცია იმართება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Წლების განმავლობაში ჯერ მოსამზადებელი სამუშაოების სახით, ხოლო შემდგომ უშუალოდ აღწერის სახით უნდა განხორციელდეს საქართველოში. Საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილების საფუძველზე განახლდა მოსახლეობის აღწერის სახელმწიფო კომისია, რომლის შემადგენლობაში შედიან როგორც მთავრობის წევრები, ასევე აღწერასთან უშუალოდ დაკავშირებული სხვადასხვა საჯარო სამსახურის ხელმძღვანელები. დამტკიცდა ასევე მოსახლეობის აღწერის პროგრამა, რომელიც საკმაოდ დეტალური დოკუმენტია და მოიცავს ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობაა მოსახლეობის აღწერის თვალსაზრისით, როდის ჩატარდა ბოლოს და როდის უნდა განხორციელდეს მოსახლეობის აღწერა ჩვენს ქვეყანაში. ამავე პროგრამის მიხედვით განისაზღვრა მოსახლეობის აღწერის ვადები და ბიუჯეტის მოცულობა, რაც ძირითადად 2013-2014 წლების განმავლობაში ჭირდება აღწერასთან დაკავშირებულ სამუშაოებს. 2013 წელი იქნება მთლიანად მოსამზადებელი სამუშაოები აღწერასთან დაკავშირებით, ასევე 2014 წელსაც იქნება მოსამზადებელი სამუშაოები და 2014 წლის ნოემბრის თვეში ჩატარდება საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერა, რომელიც დემოგრაფიული და სოციალ-ეკონომიკური მაჩვენებლების აღწერასთან ერთად ასევე გულისხმობს სასოფლო-სამეურნეო აღწერას. მე მინდა მოუწოდო ქვეყნის მოსახლეობას, რომ გაგებით მოეკიდონ მოსახლეობის აღწერასთან დაკავშირებულ საკითხებს. ნებისმიერი თანამშრომელი, რომელიც საქსტატის წარმომადგენელი იქნება და მივა მოსახლეობასთან იმისათვის, რომ სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია, მონაცემები აიღოს და ასე შემდეგ, მათ აუცილებლად უნდა მიაწოდონ შესაბამისი უტყუარი ინფორმაცია და მონაცემები საქსტატის თანამშრომლებს. მე მინდა წარმოგიდგინოთ საქსტატის აღმასრულებელი დირექტორი, რომელიც დამატებით ინფორმაციას მოგვაწვდის აღწერასთან დაკავშირებულ საკითხებზე და შემდგომ გააკეთებს პრეზენტაციას, რათა მივაწოდოთ საზოგადოებას დეტალური ინფორმაცია. Ეს იყო პირდაპირ ეთერი ინფრასტრუქტურის სამინისტროდან, სადაც მინისტრი დავით ნარმანია საქსტატის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად საყოველთაო აღწერის თარიღისა და პროცედურების შესახებ საუბრობდა.